აბა ჩემო ჯიგრებო, გაგიმარჯოთ. დღეს დეგუსტაცია ჩაუტაროთ ჩვენ მეზობლებს. არმენია ესეთი მაღაზია არის, გახსნილი თბილისში და ვნახოთ რა, როგორი რაღაცეები აქვთ არმენიაში რა. ნახოთ ახლა რა მოგვივიდა ჩვენ საერთოდ და რა ფაში ჯერ ამოვალაგოთ. აი ნახეთ ნაღდი ლავაში, ბებოსი კი არა, ნაღდი ლავაში. ეს ასე. ეს არის რაღაცა ღორის რულეტი, მაგრამ ქართულად ისე წვრილად აწერია, ამას მიკროსკოპი თუ არა აქვს, შანსი არ არის რომ დაინახო რამე რა. ეს დავდოთ ასე. ეს სუდჟუკ არმიანსკი. აქაც ქართულად ნახე როგორ დაუწერიათ წვრილად. შრიფტი გაზარდეთ. სომხებო შრიფტი. და კიდე რა არის? ეს რაღაცა კალბასი. ძეხვი, მაგრამ რა ქვია, ვინ არის? ამასაც ყველაფერი სომხურად აწერია. კარგი, ესე გავხსნათ ბარე ესეც ფასი ზემ პრინცესებთან ერთად იმას ავხნათ, გავაკეთოთ დღევანდელ იმ დღეში ხო ესე unboxing და ესეც მაგის ფასი 46 და 23 თეთრი. მოკლედ აბა დავიწყოთ ახლა ჩვენ ამის ეს აღარ გჭირდება. გადმოვდოთ გვერდზე და გავხსნათ. უბრალოდ ფასები დავიმახსოვროთ. ესე იგი, ამ ძეხვის ფასი არის კილოგრამის, როგორც ჩანს, 14 ლარი. აი ამ რაღაც. იმას რო გავს რა, საექიმოს რა. 14 ლარი. ეს რა ხდება? სუჯუკი ღირს 59 ლარი კილოგრამი და ეს რაღაცა ღურის რულეტიც ღირს 42 ლარი კილოგრამი. ეს არის 18 ლარის და ეს არის 19 ლარის. და ბაბოსპური მეთქი ნაღდი ლავაში რაღაცა კარწერია. ზუსტად არ ვიცი რაღაცა 2 ლარი 3 ლარი ეგრე იქნება რა. აბა გავიწყოთ ახლა დავიწყოთ unboxing-ი ამისი დავხსნათ სულ ყველა და მე ერთად გავჭრათ. ოპლა. აბა დავიწყოთ დაჭრა ვნახოთ, დავიწყოთ ძეხვით. არმიანსკი კალბასა. კარგად გიჭრება, სხვათა შორის არ იფშნება. აბა სუჯუკ ეს არის სომხების როგორც იტყვიან თელი მაგათი სიამაყე რა. წვრილად დავჭრათ თხლად, თორე იტყვიან ვა ეს ინჩა რასაკეთებსო. მაგრამ ქართულად დაჭრა ჯობია მაინც არა მსხვილად კაცმა რო გემრიელად გადაიყოს. არ ეწყინოთ სომხებს ხუმრობ რა თქმა უნდა. შემოვივლეთ ჩემი ძმები არიან მაგათა რაც მე პურმარილები მაქვს ნაჭამი.
იუმორი მეტი არაფერი რა. აბა, გავუშვათ ჩვენი სუჯუკებიც. აი ესე ლამაზად დავაწყოთ, რომ არ ეწყინოთ ჩვენს მეზობლებს არმენიიდან. არ ეწყინოთ. ესეც აი ასე. აბა გავჭრათ ერთი ნაღდი ლავაშიც, ნაღდი. ნაღდი ლავაშიც ამოვაცულცულოთ ერთი ცალი. თუ ესეთია ძალიან დიდია, თლიანია, არა. ორი ყოფილა ლავაში. აბა ესეც დავუდოთ გვერდზე. და ნელ-ნელა გადავიდეთ იმ თავარ ამბავზე. დეგუსტაცია რომ ქვია. აბა დავიწყოთ. ხო, აი დოგვი და აჯიკა ნახეთ ქართული მაქვს. მე ისე მიყვარს დოგვი და აჯიკა, რომ მაგის გარეშე არ შამიძრია რა. ხო, ნახოთ აბა ერთი ძეხვი. ხო, ეს ძეხვი ახლა ესეთი თემა, პროსტა სომხეთში აწარმოებენ, თორე სომხური არა, ძეხვი მთელი მსოფლიოსია, მაგრამ ნახოთ გემო. მოდი ჯერ მის გარეშე ვნახოთ, შევხედოთ როგორია ერთი. საშუალოა რა. დოგი უნდა, იმიტომ რომ ისეთი გემრიელი არ არის, რომ ფლად უმდოგვოთ, რომ ჩატკბარუნდეს. ცოტა ხანი რეცეპტორები გემოსი გავიდეს, რომ გადავიდეთ. ნახოთ უკვე ხორის რულეტი. მოდი ვნახოთ ავსინჯოთ. აბა ერთი ეს ლამაზი კი არის. ნახოთ. ხოშიანად ლამაზი ჩანს. ახლა მთავარია გემო. ვა. კარგია. რულეტი მართლა კარგია. აბა ნაღდი ლავაში. არა, რულეტი მომეწყო. რულეტი ჯიგრულია. საღო. ესეთია რომ ერთ წელს ნახოთ კიდე მივაყოლებ. შევთავსეთ ხოშიანი. საღო. ეს კაია. კალბასი. ძახვი პროსტად. ვერთი სუჯუკი. ისე ვაფშე სუჯუკი სომხურია, იქნება და ქართულია. სომხები ხო იძახიან, რომ კანიაკი ჩვენიო, მაგრამ ისე მინდა შევახსენო, რომ დავით სარაჯიშვილმა გახსნა პირველი კონიაკის ქარხანა სასომხეთში. დავით სარაჯიშვილმა, ქართველმა მეცენატმა. მაგრამ ნახოთ, აბა, ახლა ვნახოთ ეს. რაც მომეწონა, გამოფშიკინებული არ არის ძალიან რა.
ხშირად მინახია მე გამისინჯია სუჯუკები მით უმეტეს თბილისში. აი ძალიან არის გამომხმარი. ამ ხრივ არ არის ცუდი ნამდვილად. ამანალდი ლავაში მადარა. აბა გადავიდეთ ახლა. გადავიდეთ შეფასებაზე. ესე იგი, ზეხვი 14 ლარი კილოგრამი. ფასი რო თქვათ ახლა კილოგრამისთვის ნახდად არ არის ძვირი, კაი ნორმალური, იაფი ფასია, იმიტომ რომ ხორცების ყველაზე ესეთი 15 ლარი და ეს გაყინულზეა საუბარი. გაყინულზე რა ქართულსაც იყიდი, მაგრამ ნუ 15 ლარიდან იწყება რა ქართული ხორცი და ზემოთ და ზემოთ. ამიტომ ფასი ხოშიანი, მაგრამ აი ფასში ვიტყოდი 9-ს დაუწერდი 10 ბალის შეფასებიდან და მაგრამ იმაში რა ქვია, გემოში 6 რა. აი საშუალოა რა. ხო, რა შეეხება ხორის რულეტს რა. 9-იანი გემოში, მაგარი ხოშიანი გემო აქვს, ყველაფერი. მაგრამ ფასი 42 იყო ხო თუ 46 რაღაცა ესე რა 40-ზე ზემოთ რა ხო აი ეს უკვე ისეთი თემაა რა ფასი მაღალი აქვს საკმაოდ მაღალი აქვს იმიტომ რომ არის კარგი ვიჩინები რაღაცეები ჩვენთან რომელსაც უკვე იყიდი 35 ლარში კილოგრამს რაღაცა თუმცა გემრიელი და ხოშიანი გემო აქვს ფასი აი ნუ 9 გემო ფასი 8 რა შეეხება სუჯუკი სუჯუკზე მინდა ვთქვა რომ საკმაოდ კარგია სუჯუკი, კაი ხოშიანია. გემოვნებისთვისებით 9 სუჯუკი. ფასი ამისი, რა ვიცი, ფასი ძალიან ძვირი გამოდის, 58 ლარი გამოდის კილოგრამი და ფასი ესე 8 რა. 7 აი ნუ ისეთი რუიანი რა, მინუსით რუიანი. აი სკოლაში რო იყო ხო იცი 3-იანი მინუსით რა. ესე რა ფასი მაღალია რა ეს ლავაში აღარ მახსოვს რა ფასი იყო 2 არც ეწერა იმაში რა ქვია ესე 2-3 სულ იყო 46 ლარის და 23 თეთრის რა ეს ყველაფერი რა ნუ ახლა ეს ვარიანტი სამ კაცს ნახდად ეყოფა რა აი ეს რომ დაჯდეს პატარა წაიხემსო სამი კაცის თემა არის რა ნორმალია რა ვერ იტყვი ახლა რა ნორმალურია რაღაცა ისეთი სასწაული ფასი ნახდად არ არის გემრიელად შეჭავს ეს უფრო რა არის, ეს გაჭირვების პონტია. ეს უცებ რო დაყარო ტაფაზე პატარაში აბრაწუნო და კვერცხი-მერცხი აკეთიკით. ხოშიანად ბევრი გამოვა. ისე რა ვიცი, ესე მე პირადად არ მომეწონა რა. აი ესეთი თემაა რა, საერთო შეფასებითაც თუ ზებს განვაკლებთ. 9-იანები შეიძლება თავისუფლად დაეწეროს აი ამ იმას, პროდუქტს და გემოვნების თვალსაზრისით, ნუ ფასით კი ვთქვით კიდეც რაც არის რა. ბებოს ლავაში, ბებოს მეთქი კაცო ეს ნაღდი ლავაში. ეს ბებოს ლავაში იყიდება ყველგან 2 ნაბიჯი, 3 ნაბიჯი, რავი, 7 ნაბიჯი და 27 ნაბიჯი და ამით იმაში ბაქჭარჩენილი რა. ნორმალურია რა, ჩვეულებრივი რაღაცა, არ განსაკუთრებული ვაიმე და გადავირია მეთქი ვერ ვთქვი ლავაშია რა. ერთი თემაა. ხო, ეხლა რაც ყველაზე მთავარია რა. ამას რა უნდა? ამას ეხლა აი ეს არმიანსკი კონიაკი არ არის. ეს ქართული კონიაკია. ხო და ეს კიდე ჩემი გაკეთებული მაგარი ხოშიანი არაღია რა. იტნის და იმითი რა ქვია. არხუნის ნაზავია, კოაბიტაცია რა. ანუ მე ჭიქით უნდა დავილოცოთ რა. 50 გრამის გარეშე ეს ამბავი არ გამოვა ჩემო საყვარლებო და კარგებო.
აბა ყველას გაგიმარჯვე ჩემო ჯიგრებო, ჩემო გამომწერებო, ვინც მიყურებთ, ვისაც მოგწონთ ეს პატარა ჩემი პატარა რაღაც გადაცემები, შემოგევლეთ ყველას. ქართველსაც, სომეხსაც, აზერბაიჯანელსაც, ბერძენსაც რა და კიდე რა, ყველა იმ კაცს გაუმარჯოს, ვინც ნამუსიანად აწარმოებს პროდუქტს, იმიტომ რომ პროდუქტს ჭამს ბავშვი, დიდი, ქალი, პატარა, არა აქვს, ხო, ესეთი მოხუცი და ავადმყოფი თუ ჯამთელი რა და ყველა იმ კაცს გაუმარჯოს, ვინც ისეთ პროდუქტს აწარმოებს, რომელსაც თავიანთ შვილებს და თავიანთ ოჯახში მიიტანენ და მათ შეაჭმევენ და მათთვისაც აი ესე რა ჯიგრულად არ გაუტყდება თითქოს რა ჭამე შვილებო ნამუსიანად არის გაკეთებული. აი ყველა ასეთ კაცს გაუმარჯოს რა. აბა გაიხარეთ და მაგრად მეყო